მოგესალმებით, უყურებთ კურიერს 12 საათი, ახალ ამბებს იზი ბურნაძე გაგაცნობთ. Საგზური პლეიოფში და ჯგუფში საუკეთესო გუნდი საქართველოს ნაკრებმა ჩრდილოეთ მაკედონია ანგარიშით 2-0 დაამარცხა. დინამო არენაზე მისული 55,000 გულშემატკივარი საქართველოს ნაკრებისგან წარმატებას ელოდა. მოლოდინი კი გამართლდა პირველი გოლი ხვიჩა კვარაცხელიას გადაცემის შემდეგ. Საკუთარ კარში მაკედონიელთა ფორვარდმა გაიტანა მეორე გოლის ავტორი კი უდუ ზივზივაძის გადაცემის შედეგად თავად ხვიჩა კვარაცხელია გახდა. David Frangishvili esaubra erovnuli nakrebis fekhburtelebs da pirveli emotsiebis shesakheb is mogveqoba. David, saintereso randomad mishnelovani iqo am tamashis mogeba chveni nakrebistvis. Ezi orive gundistvis zalyan mishnelovani iqo da revanshi aghebulia sagartvelos fekhburtelta nakreba siloet makedoniis gundi gasvit matchis da sashinao shekhodashis damajerelba daamartsxa da metokes momdeno etapze gasvis qvelanairi shansi teoriuli da praktikuli shansi daakargvina chvema gunda ki am gamarjvebit erta ligis C divizionis meotkhe jgubshi pirveli adgili daikava da B divizionshi asparezobis uplebats moipova chven shogvilia matchis shemdeg chatsereli pirveli komentarebi moisino chveni fekhburtelebs ცოტა თუ ვითამაში იყო ხარისხით შეიძლება ისეთი არ იყო მაგრამ გამარჯვება მოვიპოვეთ ჩვენ მიზანს მივახციეთ და ჩემი აზრით ყველა კმაყოფილია ამ შედეგით მოწინააღმდეგე გუნდი ძალიან კარგად თამაშობდა ბურთით ინიციატივა დავთმეთ მაგრამ ინდივიდუალური ოცნებით რა თქმა უნდა სხვაობა მოვახდინეთ ისეთ ფეხბურთელების როგორც ყვარა წინ ბუდუ ძალიან მნიშვნელოვან მომენტებში ითამაშეს ძალიან კარგად. ამ მნიშვნელოვანი გამარჯვება იყო, მინდა მოგვილოცოთ ყველას. განსაკუთრებით ესეთ მეტოქესთან ყველას კარგად ვახსოვს წარსული. და არაფერი, მოკლედ ძალიან მნიშვნელოვანი თამაში გვაქვს ახლა სამ დღეში გიბრალტართან, სადაც შედარებით სუსტი მეტოქეა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი გამარჯვება არის. იმ მხრივ, რომ ნახევარფინალია სათამაშო და დიდი მნიშვნელობა აქვს. Რაც შეეხება გუშინდელ შეხვედრას საქართველოს ნაკრებმა ბორის პაჭაძის სახელობის ეროვნულ სტადიონზე 2-0 დაამარცხა ჩრდილოეთ მაკედონიის გუნდი 35 წუთზე ხვიჩა კვარაცხელიას გამწვრთნელ გადაცემას ავტოგოლი მოყვა ხოლო 75 წუთზე ბუდუ ზივზივაძემ ჩაჭრა ბურთი და მეკარესთან 1-1-ზე გასულმა კვარაცხელიას დაუგორა გვერდი და მანაც 2-0 დააფიქსირა ტაბლოზე. ბოლო მატჩი ქონდა ჩემ თამაშს რაც შეეხება სული იყო ჩვენთვის პირადად, იმიტომ რომ პირველი თამაში იყო დინამო არენაზე ქართველ ხალხთან ერთად. რაც შეეხება გუნდის გამოსვლას, ჩემი აზრით კარგად ვითამაშეთ, გამარჯვება მოიპოვეთ და კიდევ ერთხელ გავახარეთ ქართველი ხალხი. მნიშვნელოვანია რომ გუნდმა გაიმარჯვა. ჩვენთვის პირველში გუნდის წარმატება არის მნიშვნელოვანი და ამიტომ მეორე პირველი ზოთა შეეხება ხო პარასპასი მიეცი. როცა ეგეთი მომენტი მექნება თუ უკეთეს პოზიციაში არის ჩემი თანამდებობა აუცილებლად პას გავაკეთებ. შეხვედრას დადებითად შევაფასებდი მე უხედავად იმის რომ რთული შეხვედრა იყო მთავარი ანგარიში არის და 2-0 სავსებით დამაკმაყოფილებელია ჩვენთვის მიუხედავად ეს გავედით ნახევარფინალი გავიფორმეთ და გვაქვს კიდევ ერთი შანსი იმ მოცემის აღდგენის რაც არ გამოგვივიდა წინაზე მაკედონიასთან. ერთა ლიგაზე მომდენო და ჯგუფის ბოლო შეხვედრას ვილისანიოლის მიერ მომზადებული საქართველოს ნაკრები 26 სექტემბერს დუმრად გიბრალტარის ეროვნული ნაკრების წინააღმდეგ გამართავს. მადლობა, დავით ფრანგიშვილი საუბრობდა კურიერის პირდაპირ ეთერში. ეროვნულ ნაკრებს გამარჯვებას უოცავს თია წულუკიანი კულტურისა და სპორტის მინისტრის განცხადებით ამ გამარჯვებამ პასუხი გასცა კითხვას, რატომ უნდა შეუწყონ ხელი ქვეყანაში ფეხბურთის განვითარებას. გილოცავთ ყველას ამ დიდ გამარჯვებას, ულოცავ ჩვენს საამაყო ეროვნულ ნაკრებს თითოეულ იმ ქართველ ფეხბურთელს, რომელმაც დღეს დიდი სიხარული მოგვარა, ჩვენ ყველანი ვიყავით დღეს აქ თბილისში ფეხბედნიერი გულშემატკივრები და მომავალ გამარჯვებებს ვისურვებ საქართველოს. ეს გამარჯვება და კიდევ ბევრი სხვა გამარჯვება, რომელიც სიმედი მაქვს, წინ გვაქვს, პასუხობ შეკითხვას, თუ რატომ უნდა იყოს ხელშეწყობილი ქართული ფეხბურთი იმისათვის, რომ ქართველმა ფეხბურთელებმა აჩვენონ ლამაზი მატჩები მსოფლიოს და მოუტანონ ქვეყანას დიდი გამარჯვებები. ჩვენ უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვართ ჯგუფში უპირობო ლიდერები.